ეს არის სტელა, სტელა მატრიალდი დაინახე ხალხს და ეს არის პარკი. სპარკი არის დაახლოებით 7-8 წლის და სტელა არის 3 წლის. ორივე არის ძალიან საყვარელი, ძალიან ერთგულები, ძალიან თბილები, არ არიან საერთოდ არც აგრესიულები. შაკო დემეტრაშვილისთვის პარკი პირველი ძაღლია. 2 წლის მიუსაფარიც უკა პირველად გვდანის ტერიტორიაზე. სამსახურთან იპოვა. ყოველდღიური შეხვედრების და მიჩვევის შემდეგ სახლში წაიყვანა. ასე აღმოჩნდა პირველი მეტისი შაკოს სახლში და მათი მეგობრობაც დაიწყო. რო წამოვედი, ვერ დავტოვე და წამოვიყვანე და ეს არის სტელა, რომელიც სწავლში იპოვა მეგობარმა ტრასაზე, იყო აი ამხელა, ფუმფულა, ბურთი, ბამბის ქულა. და ყველა გეუბნებოდა რომ არ გაიზრდება და ეხა არის ცხენი. გასაჩუქებლად გამზადებულ ბამბის ქულას ჯანმრთელობის პრობლემები აღმოაჩნდა და მასზე პასუხისმგებლობაც შაკო მაიო. საბოლოოდ დაუდგინდა კანქვეშა კიპა და ალერგიული დერმატიტი. მოგვიწია გაპარსვა. და იყო ძალიან სასაცილო, თან ეს ისეკეთა კონუსი და პატარა ტორშერს გავდა. და 15 დღის განმავლობაში თან პანდემიის დროს მიწევდა ყოველდღე ვეტერინართან მისვლა, რადგან ის წამლები, რაც შეგვეძლო მიგვეცა, იყო ძალიან ტოქსიკური პატარისთვის და გვიწევდა გარეგანი დამუშავებით ან ყოველფრის მკურნალობა. და ანუ ამ პერიოდში ისე შეგვიყვეთა, რომ დავიტოვეთ საბოლოოდ და ოჯახის წევრი გავხარეთ. ერთ დღეს პარკი მოულოდნელად დაიკარგა და დარწმუნდა, რომ ორ ძაღლთან ერთად ცხოვრება სასიამოვნოსთან ერთად საკმაოდ საპასუხისმგებლოა. რემონტი გვაქვს სახლში და როდესაც მუშებს ამაქონდათ მასალები, სადარბაზოს კარიცხია იყო დატოვებული, სახლის კარიცხია იყო და გაიპარა ვაჟბატონი და გაიქცა. თუმცა, ზოგადად ეზოს მიჩვეულია და შვებული ხშირად ყავს ხოლმე და დარბის არ გადის შორსარსად. აი კომიცკევიჩის სკვერში ყავს მეგობრები, ასევე მიუსაფარი ცუგები. ძალებთანაც გადის ხოლმე და ულფის თან ემეგობრება ადგილობრივ ცუგას და იქ მივიდა როგორც ანუ ჩემი ვარაუდით ვერიპავა და გაყვამაცნოს და დაიკარგა. შაკომს პარკის დაკარგვის ამბავი შუადღეს გაიგო და გვიან ღამემდე მეგობრებთან ერთად საბურთალოს ტერიტორია ფეხით მოიარა. მალევე სოციალურ ქსელში დაკარგული მეტისის ფოტოები გაჩნდა. ასე გაიგო ფილმა საქართველოს სპარკის ისტორია. ყველაზე და ყველაფერზე მეტად მიყვარს ორივე. საბოლოოდ მსჯელობით მივედით იქამდე, რომ ანუ სპარკის სურათებით და ერთხელ დაპოსტვით და ორჯერ დაპოსტვით ვერაფერს ვერ მივახწევდით, იმიტომ რომ არ არის რაღაც გამორჩეული გარეგნობის ცუკა და ქუჩაში ყოველი მეორე სპარკისნაირია და შესაბამისად მივედით იქამდე, რომ ხალხისთვის ყელში უნდა ამოგვედინა და თვალში ძალიან ბევრჯერ უნდა მოხვედროდათ, რომ დაემახსოვრებინათ, როგორი არის პარკი, რომ რაღაც 4 ძალიან წვრილ ფეხზე დგას, პატარა მუთაქა ეხა გახდა სამწუხაროდ, იმიტომ რომ 2 დღე უჭბელი იყო და ირბინა და აქვს ტანისთვის შეუსაბამოდ პატარა თავი და ეგ მინდოდა, რომ ყველას ესწავლა და საბოლოოდ მაგას მივახციე. პოსტერების გამოკვრის და სოციალურ ქსელში გავრცელების შემდეგ არ წყდებოდა ზარები. რეკავდნენ ადამიანები და შაკოს პარკის ადგილსამყოფელზე უყვებოდნენ. თუმცა ადგილზე მისულ პატრონს სხვა მსგავსი მიუსაფარი ძაღლი ხვდებოდა. დილის 4 საათზე ერთმა ზარმა კი ყველაფერი შეცვალა. ისანში გავიდე დილით 4 საათზე იმისთვის, რომ სხვა დამხვდეს და პირველი რაც ხოვე ამ ადამიანს იყო, რომ თუ შეგიძლიათ ფოტო ჩამიგდეთ მე და რა ქვიაო, რომ მითხრა და პარკი მეთქი უთხარი. დაუძახა და გავიგე მისი ხმა და ფოტოც აღარ მჭირდებოდა არაფერი, მომენტალურად ლომის პიჟამოთი გავიქეცი და დამხვდა იქ. პატარა მაღაზია იყო, სადაც შეკეთებული ყავდათ და მაღაზიის მფლობელმა თავისი დის ვოლზე დაშერებული პოსტით იცნო და დიდი მადლობა ამ ადამიანს კიდევ ერთხელ. ისტორია ბედნიერად დასრულდა. ორდღიანი ვოიაჟის შემდეგ სპარკი სახლში დაბრუნდა. ეს ამბავი შაკოსთვის მძიმე გამოცდილებაა. საზოგადოებისთვის კი კიდევ ერთი ნათელი მაგალითი, რომ ჩვენს ქვეყანაში მეტისების ბედი არც თუ ისე სანდო ხელშია. ანუ წავედი თავშესაფარში, რომ მენახა გადაყვანილი ძაღლები. პირველი კითხვა, რაც დავსვი, იყო ის, რომ იმ შემთხვევაში თუ გადმოიყვანეს, ხომ დაასკანერებთ და ნახავთ ჩიპს, რომ ჩემს სახელზეა რეგისტრირებული და ხომ დამიკავშირდებით. რაზე პასუხიც იყო, იმდენი მეტისი გადმოდის, რომ მაგათ დასკანერებას რა აუა. სავარაუდოდ არც გადაამოწმებდნენ, რომ სტერილურია უკვე, მეორე გაჭრიდნენ, მეორედ გაუკეთებდნენ სტერილიზაციას, დაადებდნენ ბირკას ერთ მეორე ყურზე, იმიტომ რომ ერთზე ნახვრეტი აქვს დღემდე და გაუშვებდნენ ისევ ქუჩაში, აი ესეთი ინდიფერენტული დამოკიდებულებით დამხვდნენ იქ. შაკოს და სპარკის ისტორიიდანაც ჩანს, რომ ჩვენს ქვეყანაში ამ მიმართულებით
კიდევ ბევრი გამოწვევა. საზოგადოების მხარდაჭერის გარეშე მეტისი ძაღლების პოვნა ძალიან რთულია. ეს არ არის ერთადერთი პრობლემა, რომელსაც ძაღლების პატრონები ყოველდღიურად აწყდებიან. ალიკაპისა თუ საბელის მიუხედავად, ტრანსპორტით გადაადგილება დღემდე მგზავრებისგან აგრესიას და უკმაყოფილებას იწვევს. დღეს იყო ეგ მომენტი, როდესაც აქ თქვენთან მოვდიოდი, გამოვიძახე ტაქსი, ფეთ კატეგორია და ძღოლისგან იყო კომენტარი, რომ რა ეტყობა ამ მანქანას, რომ ძაღლებისთვის არის განკუთვნილი, ვერ გავაგებინე. ცხოველების მიმართ სიყვარული ამ რუბრიკის თითოეული გმირის მსგავსად შაკოს შემთხვევაშიც ბავშვობაში დაიწყო. კაზბეგის ქუჩაზე, შენებლობებით გარშემორტყმულობაში უამრავი მიუსაფარი ლეკვი ხდებოდა. პატარა ბიჭიც ოჯახის წინააღმდეგობის მიუხედავად მათზე ზრუნვას არ წყვეტდა. მოდი ახლა სახლი აუშენოთ, მოდი ავიყვანოთ სახლში და მე რა იქიდან კეველი რომ არ დავინახო ეგ ძაღლი სახლში და მაშინ თან ცოფის საშროება ასე შემდეგ რო იყო, სულ მიგძალავდნენ, სულ მეუბნებოდნენ რომ დასვი ზევიდან იყო ხოლმე კეველი და მე არა იღლია შემოდებული ორი ლეკვით დავრბოდი ხოლმე და მაქედან მოყოლებული მინდოდა მოკლედ ძაღლი. სურვილი ზრდა სრულ ასაკში აიხდინა და საკუთარი გამოცდილებით უკვე ხვდება, რომ თითოეული ძაღლი, ისევე როგორც ადამიანი, განსხვავებული და განსაკუთრებულია. ახლა ორმეტისთან ერთად ცხოვრობს, თუმცა მათ გარდა ყოველდღიურად უამრავ მიუსაფარ ძაღლს ეხმარება. სპარკის და სტელას კი გაუმართლა, რადგან ერთმანეთი და ერთგული მეგობარი იპოვეს.